მონასტერში არის მუზეუმი, სადაც ახლა ვიმყოფები სულ ზედა სართულზე. როგორი ოთახი? გრემის მონასტერი ააგო კახთა მეფემ ლევანმა 1565 წელს, მე-16-15 საუკუნეში. აი ამ სარკმელზე დარაჯობდნენ მტრის შევასებს. ნახეთ რა ლამაზი ხედი იშლება. ესეც იგივენაირი პატარა ოთახივით არის. აქ კარებიც აქვს. აქედან უდარაჯებდნენ მტრებს. ეს სავარაუდოდ ძველებური საპირფარეშოა. ჩემი აზრით ესეა. იმიტომ რომ ძალიან მყავს. აქ ძველებური ჩამკეტიანი კარებიცაა. ძველებური ჩამკეტიანი კარები. ესენი უძველესი საომარი არჩევებია. ეს კიდე ფერმურას პირველი წარმოება ქეთევან დედოფლისა.
საშიშ ადგილას ვარზე ხარ ელე? ხილა. და მე მაშინია. მე კი, ნახე რა ყველა ჩასავარდნია. იცი. არ გადაიწიო და. ჩამოდი. მოდი ელენე.